მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის BBC-ის რეპორტიორი, ჟურნალისტი ნატალია ანთელავა და ბუნებრივი, ალბათ ძნელი მისახვედრი არ იქნება, რომ დღეს მედიაზე ვისაუბრებთ. და ჩემი პირველი კითხვა, ალბათ უფრო ზოგადი ხასიათის იქნება, შენ არაერთი კონფლიქტური არჩამოთვლის ზონა გაგიშუქებია, არაერთი ომი თუ უბრალოდ რაღაცა ისეთი ისეთ შეტაკებები ეს პერიოდში გიმუშავია ცხელ წერტილში. როდესაც უყურებ, აკვირდები იგივე შენი მუშაობის დროსაც, ან თუნდაც მაშინ როდესაც სხვა ჟურნალისტები მუშაობენ, რა არის მთავარი ხარვეზი, მთავარი პრობლემა ან კონფლიქტის გაშუქებისას, რა არის, რაც რჩება ყურადღების მიღმა, ის მნიშვნელოვანი? ორ რამეს დავასახელებ. დღევანდელ დღეს უფრო და უფრო ჟურნალისტების უსაფრთხოება, იმიტომ რომ ეს ძალიან შეიცვალა, თუნდაც აი 10-12 წლის მანძილზე, რაც მე ვარ ამ სფეროში, როცა ჩვენ 90-იან წლებში ჟურნალისტები იყვნენ ფაქტიურად ნეიტრალურები და არავინ არ უყურებდა მათ როგორც ესე იგი არ იყვნენ აბსოლუტურად მიზანი, არავისთვის არ იყვნენ ესენი მიზანი, ეს შეცვლილია განსაკუთრებით ერაყში და ახლო აღმოსავლეთში, მაგრამ არა მარტო პრინციპში უკრაინაშიც, ახლა რუსი ჟურნალისტებისთვის და რაღაცა კი ძალიან კი და რაღაც ადგილებში უსაფრთხოა და რაღაც ადგილებში პირიქით და იგივე ეხება. ანუ ძალიან ბევრად პოლარიზებულია ჟურნალისტთა მუშაობა. ასე რომ უსაფრთხოება არის ალბათ პირველი და აქ ხოჩა გიკითხები, სანამ გადავალთ შემდეგ კუთხე, როგორ ფიქრობ, რა არის ამ მიზეზი, რატომ გახდა თვითონ ჟურნალისტების პოზიცია გახდა უფრო მეტად მიკერძოებული და ამიტომ აგრესიას უფრო იწვევს სხვადასხვა მხარეებს შორის, თუ რა არის მიზეზი? მე მგონი პირველ რიგში ის, რომ ალბათ თვითონ ჟურნალისტთა პოზიციები არის უფრო, ანუ ეხლა შეიქმნა ის, რაც არ არსებობდა, პროპაგანდისტული არხები, რაც არ არსებობდა ადრე. აგრეთვე მე მგონი ერაყის ომმა შეიტანა, 2003 წლის ერაყის ომმა ძალიან დიდ წვლილს შეიტანა ამაში, იმიტომ რომ მაშინ გახდა ის არხები, რომლებიც ყოველთვის იყვნენ ძალიან ობიექტურები და რეპუტაცია ჰქონდა ძალიან ობიექტურების და როგორც არის BBC და CNN და ამერიკული და დასავლური არხები, მათ რეპუტაცია ძალიან გაუფუჭდათ, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ძალიან ბევრი საზრე, ძალიან მიკერძოებულები და ამიტომ მოხდა ეს მედიის პოლარიზაცია და რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი გავლენა აქვს თვითონ, ესე იგი აი კონფლიქტის სიტუაციებში ეს გამოიხატება ჟურნალისტებისთვის, ბევრად უფრო სახიფათო გახდა მუშაობა. და დღეს როცა არსებობს ახლა რუსია 24 და რუსია today და press TV ირანის და ასე შემდეგ, როცა ყველას აქვს რაღაც თავისი აჯენდა და თავის გეგმები და მიზნები, რა თქმა უნდა, ეგეც ბევრად უფრო რთული ხდება, არა მართლაც ობიექტური და თუ ეგეთი რამე არსებობს საერთოდ და მიუკერძოებელი ჟურნალისტებისთვის მუშაობა, იმიტომ რომ ხალხი ამათ უყურებს, ჟურნალისტებს უყურებს სხვანაირად. ანუ მე ძალიან ხშირად მქონდა აი ხლა უკრაინაში, როცა ლუჰანსკში, დონეცკში, როცა იძახი, რომ ხარ BBC-დან, ეგრევე იწყებენ ამერიკული პროპაგანდა, თქვენ ხართ შპიონები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ესეთი უსიამოვნო სიტუაციები იქნება ძალიან ხშირად. ხო, სამწუხაროდ მე ხა გამახსენდა ესე ლოკალური მაგალითიც კი საქართველოსშიც რაღაცა, თუნდაც რევოლუციის დღეებში, ან კი როდესაც რაღაცა მიტინგები იმართება, მრავალათასიანი ადამიანი გამოდიან ქუჩაში, იქაც, აქაც, უფრო სწორედ ზოგიერთი ტელევიზიის მიმართ, ამ ტელევიზიის წარმომადგენლების მიმართ ესეთი უჩვეულო აგრესია, რაც ადრე ნაკლებად შემინიშნავს, არის ხოლმე ასე, ეს პატარა მაგალითია აქაური. კარგი, მეორე შენ ამბობდი, რომ ორი შემიძლია გამომყო ხარვეზი ომის და კონფლიქტების გაშუქებისას. პირველი არის ჟურნალისტების უსაფრთხოება. მეორე ალბათ არის ის, რომ ჩვენ აი ამ 24 საათიანი ახალი ამბების ციკლში და გაშუქებაში ჩვენ ძალიან ხშირად კადრის მიღმა რჩება ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ნაკლებად ესეთი საინტერესო მოვლენები. ანუ
ეს კონფლიქტური ომობანის იქით რაც რჩება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ძალიან ხშირად არ გვაქვს დრო, რომ ეგ ან გამოვიძიოთ, ან იმას მივაქციოთ ყურადღება და რედაქტორებსაც ნაკლებად და თვითონ ალბათ მაყურებლებსაც უფრო ნაკლებად აინტერესებს, თუმცა ეს ალბათ არ არის მართალი, რომ ნაკლებად აინტერესებს, ალბათ არ აინტერესებთ, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან დაკავებული ხარ იმითი, რომ რაღაც აშუქებ ომს, ძალიან ხშირად არ აშუქებ იმას, რაც არ ხდება ომის მიღმა. აი, არის ეს იმასა, ვთქვათ, შეგიძლია კონკრეტული რაღაც მაგალითი. ძალიან ბევრი მაგალითია და მე მგონი ყველა ომში არის ეს მაგალითი, მაგრამ თუნდაც აი ეგვიპტე არის კარგი მაგალითი, როცა თახრირის მოედანზე იყო კონცენტრირებული მთლიანად ყველა ყურადღება და ის რაც ხდებოდა თახრირის მიღმა იყო აბსოლუტურად უცნობი ყველაფრისთვის ეს ეგვიპტეს რევოლუციის დროს და ეს მეორდება ყველგან პრინციპში. ანუ იგივე როცა რაღაც საომარი მოქმედებები მიდის მარიუპოლში, ჩვენ არ ვიცით რა ხდება დონეცკში, ჩვენ არ ვიცით რა ხდება რაღაც იმის ირგვლივ სოფლებში და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ალბათ საერთოდ ესეთი კონფლიქტის ჟურნალისტიკის ძალიან დიდი სისუსტე. კიდევ თქვენი ორგანიზაცია Coda Stories, რომელიც ახლა ჩამოყალიბების პროცესშია, რამდენადაც მე ვიცი, თქვენი გეგმა და სურვილი და მიზანი არის, რომ კონფლიქტურ ზონაში, სადაც იმუშავებთ, იქ ასეთ ვთქვათ, ცხელი საომარი მოქმედებების დროს არ იყოთ მხოლოდ და შემდეგაც რაღაც ხანი, შეიძლება ერთი წელიც კი, შეიძლება კიდევ უფრო მეტი, დარჩეთ იქ და გააშუქოთ ყველაფერი, რაც იქ ხდება. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაშიც, ხო? ალბათ გიმუშავე ასეთ შემთხვევაშიც, ხო, დარჩენილ ხარ, როდესაც თავარი საომარი მოქმედებები დასრულდა, შემდეგ რა ტიპის პრობლემები არის ის, რაც ჩვენი ყურადღების მიღმა რჩება? სხვათშორის, აი Coda Stories ხო ეს არის მედია კომპანია, ორგანიზაცია, რომელსაც მე ჩემ კოლეგებთან ერთად ახლა დაფუძნების პროცესში ვარ და ჩვენ ანუ მისია არის ზუსტად ის, რომ არა მარტო კონფლიქტებზე, არამედ კრიზისებზე ვიმუშაოთ და კრიზისი შეიძლება იყოს გეოპოლიტიკური და შეიძლება იყოს ფინანსური და შეიძლება იყოს ჯანდაცვის, ანუ არამას არ აქვს იმდენ მნიშვნელობა, მაგრამ ჩვენ ვქნით აი ონლაინ ინტერნეტ პლატფორმას, რომელიც ახსნის ამ ძართულ კრიზისებს. მაგრამ თვითონ აი ამ დაარსების, კოდას დაარსების ისტორია ძალიან დაიწყო იმით, რომ მე ზუსტად არა დავრჩი, არამედ ვერ დავრჩი. მე ვიყავი იემენში, ვაშუქებდი იქ რევოლუციას და იქ ძალიან ბევრი რაღაცა ხდებოდა და ერთი თვის მერე მე წამოვედი და წამოვედი და ვიცოდი ძალიან კარგად, რომ BBC არავის აღარ აგზავნიდა, არა იმიტომ, რომ არ იყო საჭირო, არამედ იმიტომ, რომ აი ორგანიზაციულად არ გამოსდიოდათ და ვიცოდი, რომ რაღაც ძალიან რამოდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცა უნდა მომხდარიყო იემენში, რაც განსაზღვრავდა პრინციპში მომავალ მთელ წელს და ალბათ ისტორიას და არავინ არ იქნებოდა იქ ამის გასაშუქებლად. რა თქმა უნდა, ადგილობრივი ჟურნალისტები იყვნენ, ადგილობრივი იყვნენ ვიღაცეები, ვინც იყვნენ იქ და ცხოვრობდნენ და რაღაცეები დაწერეს, მაგრამ ეს წარმომადგენელი არავის პრინციპში არავის არ ყავდა. და ეს ხდება ძალიან ხშირად ყველგან, ანუ საქართველო არის მშვენიერი მაგალითი იმისა, როგორ აგვისტოში 2008 წელს მთელი მსოფლიო იყო ჩამოსული, მსოფლიოს მედია იყო თბილისში ჩამოსული და გორში და მე ესენი წავიდნენ და ეს წავიდნენ და მისი მათი ყურადღებაც გადავიდა სხვა რაღაცეებზე და ამასობაში საქართველოში მოხდა ძალიან ბევრი რამ, რაც ეხლა განსაზღვრავს საქართველოს ისტორიას და საქართველოში განვითარებულ მოვლენებს, ხო? თუნდაც იმ საოკუპაციო ხაზის გადმოწევები, ამ ღობის აშენება და ასე შემდეგ, ან მთელი ძალიან ბევრი მოვლენა. და ჩვენ ზუსტად აი ამაზე გვინდა რომ ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყურადღება დარჩეს იმ მოვლენებზე, ხო, და იმ ადგილებზე, რომლები, იმიტომ რომ ეს ადგილები ყოველთვის ბრუნდებიან ჩვენ ყურადღების ცენტრში, მაგრამ აი ეს ინფორმაცია, ის რაც მოხდა იმ
ადგილას რაღაც მომენტიდან, როცა ჩვენ წამოვედით და როცა დავბრუნდით, ეს ფაქტიურად უკვე დაკარგულია, იმიტომ რომ ეს ისტორია, ეს პირველი დრაფტი უკვე დაწერილია, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცა იყოს და ვიღაცა ადევნებდეს თვალყურს, არა მარტო ადგილობრივი ჟურნალისტები, რომელთა როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე საერთაშორისო პრესის, არამედ მსოფლიო პრესის წარმომადგენლებიც. Да, албат адамიანებიც, რომელიც ამ შემთხვევაში კონფლიქტურ ზონაში ცხოვრობენ ხოლმე, ისინიც, როდესაც რჩებიან სწორედ ამ მედიის ყურადღების გარეშე, მათი მდგომარეობა კიდე უფრო მძიმდება, ვინაიდან და ის მძიმე მდგომარეობა, რომელშიც ისინი იმყოფებიან, რჩება სრულიად ჩვენი ყურადღების გარეშე. მე კიდე ერთი ასეთი კითხვა მაქვს, არსებობს ესეთი ცნება კონფლიქტოლოგიაში, რაღაც ომის ჟურნალისტიკა, მშვიდობის ჟურნალისტიკა. მშვიდობის ჟურნალისტიკა ამბობს, რომ მედიამ კონფლიქტის დროს პირველ რიგში უნდა იმუშაოს მიზეზის ძიებაზე და ამ მიზეზზე მსჯელობა, საუბარი, ეს უნდა იყოს მედიის ფუნქცია. და ეს უფრო გაცილებით დიდ შედეგს გამოიღებს, ვიდრე უბრალოდ ფაქტების გაშუქება. როგორ ფიქრობ შენ, მე არ ვიცი რამდენად შეუძლია ეს მედიას გააკეთოს იმ დროს, როდესაც კონფლიქტი მიმდინარეობს არა მხოლოდ და მხოლოდ რაღაც პოლიტიკის დონეზე, მაღალ ჩინოსნების საუბარში, არამედ ადამიანები ერთმანეთს ესვრიან და იქ არის საშიში ცხოვრება. რამდენად როგორ ფიქრობ, მედიას საერთოდ რამდენად აქვს უნარი, რომ კონფლიქტის შემთხვევაში მოიძიოს მიზეზი და შემდეგ ამ მიზეზზე ისაუბროს? ნე, მე ალბათ იმით დავიწყებ, რომ მე საერთოდ არ ვჯერე იმისე, რომ არსებობს ომის ჟურნალისტიკა და მშვიდობის ჟურნალისტიკა. მე ვთვლი, რომ ომის ჟურნალისტიკა არ უნდა არსებობს, ანუ ჟურნალისტი არის ჟურნალისტი და რეპორტიორი არის რეპორტიორი, რომელმაც უნდა გააშუქოს ის, რაც ხდება. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა იმისა, აი თვითონ მედია ინდუსტრიაში, იმისა, რომ არსებობენ ვიღაც ადამიანები, ვინც არიან ომის ჟურნალისტები, ვინც მიდიან სირიიდან, უკრაინაზე, რაღაც ჩადში და კონგოში, და მარტო იმიტომ, რომ მათ ერთი ომი გაშუქებული, ესე იგი ითვლება, რომ მათ შეუძლია ნებისმიერ ომის გაშუქება. და ზუსტად ძალიან ხშირად სწორედ ეს ადამიანები ტოვებენ ძალიან მნიშვნელოვან ნიუანსებს, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი კონფლიქტში, და მათ უბრალოდ არ იციან სიტუაცია, ხო? ანუ მათ აქვთ რაღაც უნარი იმისა, რომ იმუშაონ და ამ ძალიან სახიფათო სიტუაციებში, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ მათ გაშუქებული აქვთ ერაყის ომი, არ ნიშნავს იმას, რომ ისინი შეძლებენ უკრაინის ომის გაშუქებას, ხო? სწორედ. ანუ რაღაცაც მე გავიგე, ხო, ჟურნალისტი, რომელიც ხელ წერტილებში მუშაობს, მან არა მხოლოდ იმ დღეების მიმდინარე უნდა იცოდეს, არამედ რაღაც კონტექსტი და ისტორია, რა თქმა უნდა, კონტექსტი და ისტორია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. და აქედან გამომდინარე, პრინციპში, ესე იგი, რა თქმა უნდა, ჩვენი პროფესია არის პრინციპში ძალიან ძალიან მარტივი, ანუ ჩვენი მისია არის ძალიან მარტივი ჩემს აზრით. ჩვენი მისია არის ის, რომ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა ჩვენი მაყურებლის თუ მკითხველის წინაშე, რომ მოყვეთ მას ის ფაქტები და ის, რასაც ჩვენ ხედავთ და რას ჩვენ გვესმის. ანუ მე ეს არის რეპორტიორობა და ჟურნალისტიკა, მეტი არაფერი არ არის. ინფორმირება, კი, პირველ, მაგრამ რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობიანი ინფორმირება უნდა იყოს ყველა ამ კონტექსტის და შინაარსის და ისტორიის გათვალისწინებით და გაგებით. ანუ კონტექსტიდან ამოღებულ ფაქტებს არ აქვთ დიდად ღირებულება და ისე სახიფათოდ შეიძლება იყოს, ხო? იმიტომ რომ ინტერპრეტაცია შეიძლება მოხდეს სხვანაირი იმ ფაქტების. ანუ შევფიქრობ, რომ მედიას და ჟურნალისტს ამ შემთხვევაში არ უნდა, ვთქვათ, არ უნდა კონდეს ამბიცია იმისა, რომ ინფორმირების გარდა კიდევ რაღაც სხვა როლი შეასრულოს?
მაგალითად რა? ხო, რა როლი? ესეთან ერთად ფიქრობ, არა. ხო, რა რასაკულია დიდ პოლიტიკაში ეს რაღაცა გადაწყვეტილებების მიღების ვერ იქნება და ვერც აიძულებს ვერავის, მაგრამ ხო, ზოგადად აი ამ შვიდობის ჟურნალისტიკაზე ვინც წერს, ამბობენ რომ ყველა მთლიანად მოსახლეობა, არა მხოლოდ ცხელ ზონაში, ან მთლიანად უნდა გარდა იმისა რომ ინფორმაცია მიაწოდოს, როდესაც მიზეზების კვლევას დაიწყებს, ანუ მან რაღაცნაირად შეიძლება რომ მომრიგებლის როლიც კი ითამაშოს. ხო, არა, ჩემისთვის ეს ძალიან ძალიან შიში. კი, ეს ძალიან საშიშია, იმიტომ რომ Russia Today-ს აქვს მაგალითად ეს მიზანი და ის ცდილობს რომ რაღაცა ახსნას და კი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა შედეგი მოყავს ესეთ ჟურნალისტიკას. ასე რომ არა, თუნდაც ანუ კარგი მიზნების მქონე ადამიანებსაც როლი არის ძალიან განსაზღვრული. როლი არის მხოლოდ იმაში მდგომარეობს, რომ შენ უნდა მოყვეს ფაქტები, რაც ხდება, უბრალოდ მოყვე კონტექსში და მოყვე ყველა თვალსაზრისის გათვალისწინებით. მაგრამ ამის მიღმა მე მგონი ჩვენ არაფერს არ უნდა ჩავერიო. რამდენად, როდესაც მუშაობ ესეთ კონფლიქტურ ზონაში ადამიანი ხარ, მეც ფიქრობ, რომ ხასრულად ობიექტური ადამიანი არ არსებობს. ყველანი ჩვენი თვალსაზრისი გვაქვს, ჩვენი პოზიცია გვაქვს. რამდენად თუ მარტივი არის უფრო სწორედ აი ამ ობიექტურობის ნიშის დაცვა. არ ჩანდეს შენი პოზიცია, როდესაც ჩავით თეთრზე, მაგალითად იცი, როდესაც რუსეთის რიყვაზე, უკრაინას ებრძვის თუ საქართველოს ებრძვის, იქ იცი, რომ ეს არის რუსეთი მონსტრი, რომელიც ებრძვის ერთ შემთხვევაში საქართველოს, მეორეში უკრაინას. შესაძლებელი არის? კი, შესაძლებელიც არის და არ ვიცი რამდენად არის ყოველთვის საჭირო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ადამიანები ვართ და ძალიან ხშირად ვართ ისეთ სიტუაციაში, როცა ანუ აბსოლუტურად შეუძლებელია, რომ არ აჩვენო, რომ რაღაცამ შეგაწუხა შენს პირადად და რაღაცაზე გააქვს საკუთარი აზრი. მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ის, რომ ფაქტებზე დაყრდნობით იყოს გაკეთებული, ამიტომ არის ფაქტები ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, სუბიექტურობა არის ძალიან ისეთი საკმაოდ რთული თემა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ყველა ვართ ადამიანები და რაღაცები მოგწონს და რაღაცები არ მოგწონს და შეუძლებელია რომ რა ქონდეს. და რა თქმა უნდა არის შემთხვევები, როცა ძალიან ძალიან მარტივად გასაგებია ის რა არის კარგი და რა არის ცუდი. ანუ აი უკრაინა არის ძალიან კაი მაგალითი ამისა, როცა MH17-ის როცა ჩამოაგდეს თვითმფრინავი და მე იქ ვიყავი. ანუ იქ შეუძლებელი იყო იქ ყოფნა რაღაც ემოციების განცდის გარეშე. ხო, და ყველა პრინციპში ყველა ჟურნალისტს ჰქონდა ძალიან ესეთი ემოციური რეაქცია ამაზე. მაგრამ ერთია როცა შეგაგ ემოციური და რაღაც არაობიექტური რეაქცია ადამიანთა იმაზე, რაც ხდება დაზარალება ადამიანების მიმართ და სულ სხვა არის, როცა გაგეს ადამიანების მიმართ, რომლებიც ხელისუფლებაში არიან, არა აქვს მნიშვნელობა რომელ მხარეს. გასაგებია. კარგი, ბოლოსკენ მე მაინც მაინტერესებს თუ იქამდე სანამ წასული იყავი, არ აკვირდებოდი აქტიურად, შეიძლება არც ახლა ხარ აქტიური მაყურებელი, მაგრამ მაინც მაინტერესებს ქართულ ტელევიზიას, მედიას თუ ცალითვალით მაინც უყურებ, რა არის რაღაც, ჩვენ ძალიან მივეჩვიეთ უკვე ამ რაღაცა სურათს, რომელიც წლების განმავლობაში ნაკლებად იცვლება და მაინტერესებს შედარებით უცხო თვალი და ამავე დროს ახლობელი თვალი ხარში. რა არის ეს თავი, რაც ყველაზე ზედაპირზე ჩანს, პრობლემა, რაც ქართულ მედიაში არის? ამ შემთხვევაში გნებავს არა მხოლოდ კონფლიქტების გაშუქების დროს, არამედ მთლიანობაში. არის რამე ესეთი, რაც შეიძლება გითხრა შენი აზრი? არის ძალიან ბევრი პრობლემა, რა თქმა უნდა. და აი ეს მთავარი რა არის, რაც ყველაზე მეტად ჩანს? ალბათ არა პროფესიონალიზმი ჩანს თუ არა ესე გარედან ჟურნალისტების? არა ყოველთვის. ანუ მე ძალიან ხშირად ვუყურებ რეპორტაჟებს, რომლებიც საკმაოდ პროფესიონალური და მომწონს, მაგრამ ძალიან ხშირად ვხედავ რაღაცებს და რაც არის რა თქმა უნდა მიკერძოებული და სადღაც სადაც ძალიან კარგად ჩანს
ანუ ამ ან ჟურნალისტის, ან ჟურნალისტის ზევით ვინც დგას რედაქტორის. უფრო მეტად ზევით. აა, კი, რა თქმა უნდა. და ეს ძალიან, კი, აშკარად ჩანს. და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა. აა, და როგორ ფიქრობ, რა არის ამის თავი ეს წამალი, ეს არის განათლება? ა რომელსაც მოაქვს სრული პროფესიონალიზმი და დამოუკიდებლობა და თავდაჯერებულობაც ჟურნალისტებში, იმის არა რომ თვითონ ხვდებიან, რომ არ შეიძლება იყვნენ ვიღაცის მსახურები, არამედ მართლაც იყებენ მუშაობას, იმის არა რომ ინფორმაცია გაავრცელონ და არა ვიღაცისთვის სასარგებლო ინფორმაცია. თუ შესაძლებელია პოლიტიკური ფონი, რომელიც ქვეყანაში არსებობს? ალბათ ორივე. ორივე? ალბათ ორივე. და მე მგონი ალბათ ორივე, ორივე უნდა გადაწყდეს იმისთვის, რომ ეს არ არსებობდეს. კი. და აი ამ ხნის განმავლობაში 10 წელიწადზე მეტია, რაც წასული ხარ, ხო? რამე თვალშისაცემი სიახლე არის, გარდა იმისა, რომ გამოსახულება გამოსწორდა, მაინც უფრო კარგია, ვიდრე იყო. გამოსახულებას გამოსწორდა და მე მგონი ბევრ ტელევიზიას ძალიან მე ნაკლებად ვუყურებ ტელევიზიას საერთოდ, არა მარტო ქართულს, არამედ საერთოდ ვცდილობ, რომ არ ვუყურო. და მე ნაკლებად ვკითხულობ ქართულ მედიას, იმიტომ რომ მაინც ვთვლი, რომ ძნელი წასაკითხია, იმიტომ რომ ანუ ეს ყველაფერი იწება რაღაც ბეჭდური მედია. ხო, ბეჭდური მედია, ნუ ძალიან პრობლემატურია და ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. მე ვთვლი, რომ ქართულმა ჟურნალისტებმა ბევრად უკეთ შეიძლება წერა. და ამით ბეჭდური მედია ძალიან გამოსწორდება, თუ აღარ ველაპარაკეთ რაღაც გამოცანებით და ასე შემდეგ, რაღაც მეტაფორებით და ასე შემდეგ, არამედ დავწერთ ისე, როგორც ასწავლიან დასავლეთში ჟურნალისტებს, რომ 6 წლის ბავშვისთვის რო იყოს გასაგები. ანუ ეს შეიძლება პრიმიტიულად ჟღერდეს, მაგრამ ეს ძალიან ეფექტურია მედიისთვის. ჩვენ არ წერთ ხო ნოველებს და რომანებს, ჩვენ წერთ რაღაც სტატიას, რომელმაც ადამიანი უნდა წაიკითხოს და გაიგოს. მაგრამ აქაც მე ვთვლი, რომ ბევრად მეტს კითხულობ ახლა, ვიდრე კითხულობდი ადრე რაღაც ჟურნალები და გამოცდა და რაღაც ბლოგებიც გამოჩნდა, რასაც არის იწერება საინტერესო და კარგად. ტელევიზიას ვუყურებ ნაკლებად, მაგრამ ხანდახან რაღაცას კრავ ისე თვალს და ხედავ, არის ბევრად უკეთესი ვიდრე იყო ადრე. ანუ სუბთა ისე ტექნიკური თვალსაზრისით და თვითონ პრეზენტაციის მხრივ და ასე შემდეგ. და მაინც ვერიდები ახლა, რომ რაღაც წვრილმანებზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ არა ვარ კოლეგიალური. ძალიან, ხო, კოლეგიალურიც არ არის და ძალიან ჩახედული არა ვარ, რომ რაღაც ძალიან ესე ავტორ გითხრათ, რომ აი ესეა და ისე. ასე რომ კარგი. ვუყურებ რამოდენიმე თვეს და მე დაწვრილებით მოგე. ხომ არა გაქვს შემთხვევით ეს ახლა მომაფიქრა, ხომ არა გაქვს გეგმაში, რომ პედაგოგიური მიმართულებითაც იმუშაო და თუნდაც აქაურ ჟურნალისტებთან კონდეს რაღაც? კი, შესაძლებელია, აბსოლუტურად შესაძლებელია, იმიტომ რომ მე უკვე რაღაც პერიოდია, რაც რაღაც ტრენინგებში ვარ ჩართული ისედაც და კი, საქართველოში ისედაც შესაძლებელია, რა თქმა უნდა. ასე რომ აქედან მივაწოდებ ნებისმიერ უნივერსიტეტს ამ გადასარევ იდეას. ძალიან ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ნატალია ანთელავა, BBC-ის რეპორტიორი, ჟურნალისტი. მადლობა, დიდი მადლობა. Thank you.